და ხედავთ რომ სხვადასხვა აი ამ რაღაცა რუსული კანონის ჩავარდნის შემდეგ ქართული ოცნება პრაქტიკულად რაღაცნაირად ოდნავ პანიკის ნოტებით შეინიშნება ვთქვათ მათ პროპაგანდაში და ასევე სასახარი ეს გაფართოება მათი სამიზნე არეალის ხო ესე რომ ვთქვათ და ხედავთ კონკრეტულ ადამიანებს რომლებიც ამოიღეს სამიზნეში და რომლებიც არიან მსხვერპლი აი ამ ბინძური პროპაგანდის და ყველაზე ესეთი კაფეო მაგალითი ამის იყო მწერალი დათო ტურაშვილი შენ ეს თანაკო რა არის აი ამ პროპაგანდასთან გამკლავების სწორი გზა როგორც აი ეს რაღაცა ინდივიდუალურ დონეზე თქვენი ოჯახის შემთხვევაში ასევე ზოგადად თქვათ უფრო საზოგადოების დონეზე როგორ შეიძლება გამკლავდეთ ხელისუფლებას რომელსაც მიტაცებული აქვს პრაქტიკულად და ერთ ადამიანს აქვს მიტაცებული მთელი ხელისუფლება სახელმწიფო ინსტიტუტები აი ამ პროპაგანდას და როცა პირიქით აქეთ გვდებენ თან ბრალს ბულინგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ხო, ეს იყო რაღაც ძალიან ძიმე და ემოციური კვირეული, არამარტო ჩემი და ჩემი ოჯახისთვის, არამედ კიდევ უამრავ ადამიანს გაუკეთეს ხო იგივე და ყველასთვის მე მგონი, იმიტომ რომ ეს მარტის აქციები მართლაც აღმოჩნდა ის რამაც მართლა პანიკაში ჩააგდო და რაღაცა წყობიდან გამოიყვანა ქართული ოცნება და გადავიდნენ რაღაც გაძლიერებულ რეჟიმზე ამ თავდასხმების და იმ პროპაგანდის მანქანის გაძლიერების, რომელიც ისედაც ძალიან დიდი ხანია მუშაობს და წლებია ამას აკეთებს და ეს არ ვიცი პირველ რიგში ალბათ ამას უნდა ვებრძოლოთ ისევ ძალიან დიდი ძალისხმევით, იმიტომ რომ ურთულესია ამ პროპაგანდის მანქანას ებრძოლო, ამდენი წელი ამას ვაკეთებ და მაინც გვამარცხებენ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ყველაზე ძლიერი მანქანა, რომელიც მათ აქვთ, რომელზეც ყველაზე ხშირად და რომელზეც ყველაზე მეც მუშაობენ და პირველ რიგში ყველამ რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ ამაზე, ალბათ მით უფრო მივიტანთ საზოგადოებამდე იმ აზრს, რომ ეს არ არის რეალურად, ის რასაც ვკითხულობთ სოციალურ ქსელებში არ არის ის რაც რეალურად ხდება საზოგადოებაში, რაც არის საზოგადოების აზრი. ეს არის უფრო მოჩვენებითი და სწორედ ამის გამყარება ცდილობენ ისინი აი ამ გზებით და ნახან იჯერებენ კიდეც მე მგონი თავადაც რომ ეს არის საქართველოს. თვითონაც კი, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან შორს ხوار არის მათი message box-ი და ის ნარატივი, რასაც ისინი საუბრობენ, შორს არ არის იმისგან, რასაც ბოტებისგან და ტროლებისგან მკითხულობთ, ხო, სოციალურ ქსელებში და კი თავადაც შეიძლება დარწმუნებული ვარ ამ ყოველფრის და რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ აი მგონია რომ ესეც მოირყა, იმიტომ რომ მართლა აი თათიას მაგალითი რომ შესაძლოა თათიას შემთხვევა მოხდა, ეს იყო 2017 წელი და მაშინ თათიამ რაც გამოიარა, ეს იყო რაღაცა წარმოუდგენელი ამბავი და დარწმუნებული ვარ რომ აი ახლა როდესაც ასეთი რაღაცები ხდება ადამიანების მიმართ საზოგადოება ბევრად უფრო ნათლად და სწორად ხედავს თუ სიამდვილეში რა ხდება. ხდებიან უკვე ადამიანები რომ ეს ყველაფერი ამდენი წელია ზუსტად ამისთვის მუშაობს რომ ეს მოხდეს და ახლა ასეთი ძლიერი აღარ არის ეს მანქანა. მგონია რომ ეს ფესვებიც მოიხდა.